მოყვანილი იქნა ახალგაზრდა მამაკაცი 97 წელს დაბადებული გვარად მელიქიძე ცეცხლასროლი ჭრილობით. ცეცხლასროლი ჭრილობა აღენიშნებოდა გუნკერდის მარჯვენა წინა ზედაპირზე მესამე მეოთხე ნეკნებ შორის გაიარა ფილტვი, შემდეგ გაიარა აორტა, გაიარა მარცხენა ფილტვი და ტყვიის გულა ამოღებული იქნა იღლიის მარცხენა იღლიის ფოსუდან. Ერთი დაზიანება ჰქონდა მარტო ეგ ცეცხლასროლი ჭრილობა იყო მხოლოდ ერთი. ტყვიის გულა ამოღებულია და შესაბამისად ადგინდება ცეცხლასროლი იარაღის სახეობა.